ნამდვილი ფრანგული ხარისხი, ეკოლოგიურად სუფთა კოსმეტიკა და ხელმისაწვდომი ფასები. ეს მცენარეული კოსმეტიკისა და პარფიუმერიის ფუძემდებელი მარკა Yves Rocher-ია. დღეს გადაცემა Fashion Time-ში კიდევ ერთხელ დარწმუნებით Yves Rocher-ის უპირატესობაში. Დაახლოებით 50 წლის წინ ფრანგულ სოფელში ლაგასი დღეისათვის ნომერ პირველი ბრენდი მცენარეული კოსმეტიკის დარგში Yves Rocher ერთი ძალიან ნიჭიერი ადამიანის ოცნებას აეგო. Სულ მალე კი ოცნება რეალობად იქცა და Yves Rocher-ის პროდუქციამაც სილამაზის ხელოვნებაში უზარმაზარი რევოლუცია მოახდინა. ბუნებრივი კოსმეტიკის აბსოლუტურად უნიკალური კონცეფცია მსოფლიოს მალევე მოედო და მსოფლიო მასშტაბით 30 მილიონამდე თაყვანის მიცემელი შეიძინა. Მარტის ქალთა დღესასწაულებისთვის Yves Rocher ქართველ მომხმარებელს უამრავ სიურპრიზს თავაზობს. 25%-იანი ფასდაკლება სრულ პროდუქციაზე, უამრავი სასაჩუქრე კომპლექტი და გაზაფხულის Yves Rocher-ისეული სურნელების მრავალფეროვანი არჩევანი. Марчи калта დღესასწაულებისთვის არაჩვეულებრივი საჩუქარია Yves Rocher-ის სუნამოები და თუ შეიძლება მაგალითად 50 ან 100 მილილიტრია სუნამო საჩუქრად გადმოგეცემა აი ესეთის მშვენიერი 15 მილილიტრიანი შანთისთვის განკუთვნილი სუნამოები. ამასთანავე Yves Rocher-ში წარმოდგენილია საკმაოდ მიმზიდველი და მომგებიანი კომპლექტები, სადაც Yves Rocher-ის რამდენიმე პროდუქცია, მე მგონი არაჩვეულებრივი საჩუქარია, შეგიძლიათ აქვე შეფუთოთ ლამაზად და საყრელ ქალბატონს ან მეგობარს ან დედას ან დას მიუძღვნოთ ესეთი ლამაზი საჩუქარი. ახლა შევფუთოთ ბოდი ლოსიონი და მივიღეთ ესეთი ორიგინალური განსხვავებული და ლამაზი ვარდის ფორმის შეფუთული საჩუქარი. მგონი ძალიან ლამაზია. მიმზიდველი შემოთავაზებების გარდა Yves Rocher-ში ბევრი საჭირო სიახლეც დაგხვდებათ. Nutri Vegetalis მშრალი კანის სერია დღისა და ღამის განმავლობაში კანის მოვლასა და ძლიერი საკვები ღირებულებებით გამდიდრებას პირდება ქალბატონებს. Nushis რძეზე დამზადებული ლოსიონი რძე დემაკიაჟისთვის, სახის დასაბანი გელი და ნიღაბი მშრალი კანისთვის. თუ კი ნებისმიერ მათგანს შეიძენთ საჩუქრად სახის დასაბან მცირე გელსაც მიიღოთ. მიმზიდველობის მაცდნებელი ძალა. ამბრენუარის ძლიერის ხესის არომატი, დუშგელი და დეოდორანტი მშვენიერი საჩუქარია საყვარელი მამაკაცისთვის. მერერა რომ მარტში მხოლოდ ქალთა დღესასწაულებია. ამასთანავე შეგიძლიათ Yves Rocher-ის მამაკაცის ალოეს ექსტრაქტზე დამზადებული ფრეში, ქაფი, დამატენიანებელი და გაპარსვის შემდეგ ბალზამი და ანტიპერსპირანტი შეიძინოთ. მოკლედ Yves Rocher-ის მაღაზიებში მამაკაცის სახისა და ტანის მომის საშუალებების ფართო სპექტრია წარმოდგენილი. No other, you are my intergalactic lover, and I don't need no other. Yves Rocher ცნობილია ეკოლოგიურად სუფთა კოსმეტიკით. ამიტომაც Yves Rocher-ის ბიოშამპუნი პარაბენების გარეშე გასაკვირი სულაც არ არის. Yves Rocher-ის თბილისურ 4-ვე მაღაზიაში კოსმეტოლოგიური კაბინეტიც ფუნქციონირებს, სადაც შეგიძლიათ 25 ლარად ექსპრეს პროცედურა ჩაიტაროთ. ამასთანავე შეგიძლიათ დღის მაკიაჟი და ბიოეპილაციაც კი გაიკეთოთ.
ამიჯერად Yves Rocher-ის თითოეული მომხმარებელი ამ ფრანგული ბრენდის პროდუქციით 100%-ით კმაყოფილია. საკუთარი გამოცდილებიდან გეტყვით, რომ თუკი ერთხელ მაინც შეიძენთ Yves Rocher-ის პროდუქციას, მისი სხვა ბრენდით შეცვლას ვერასდრო შეძლებთ. Თანაც ახლა მარტის ხალთა დღესასწაულებთან დაკავშირებით შეგიძლიათ ეს ფრანგული სიამოვნება 25%-იანი ფასდაკლებით შეიძინოთ და საკუთარ თავსა და ასევე საყვარელ მანდილოსნებს საუკეთესო საჩუქარი სარვა მარტოდ გაუკეთოთ.